გოგი დოლიძე მრავალჟამიერით გეძებდათ? დიახ. ეს პასუხი როგორი ისეთი არის. რაღაცნაირი კითხვაა რა. კი, კი. სურეალისტური კითხვა. ეს მხოლოდ გოგის შეეძლო. სიმართლე. აბა როგორ ხდება მრავალჟამიერით როგორ გეძებთ? ეხლავე მოგახსენებთ ჩემო კარგო. ბევრი წლის წინ კომუნისტების პერიოდია. გოგი უცოლოა. მეგობრობთ ალბათ? რა თქმა უნდა, მეგობრობთ. და ახალი წელი მოდის და მე და ჩემმა მეგობარმა გადავწყვიტეთ. არც ერთი არ ვიყავით, ანუ ყველა დანარჩენი სულ ყველა გათხოვილები, შვილიანები და ასე შემდეგ, ჩვენ ვიყავით ერთი ორი წელი, ეს კიკა რო დავდიოდით რა. გადავწყვიტეთ ბავშვებისთვის მოგვეწყო სიურპრიზი და ჩემი მეგობარი იყო თოვლის ბაბუა და მე ვიყავი ფიფქია, სნეგუროჩკა. და ნუ რო ისე და ეხლა ნუ ცუბიზეზე ვცხოვრობდი მაშინ და ისე დავგეგმეთ საბურთალოდან დავიწყეთ, წამოვედით აქ და ბოლოში მოვდივართ ჩვენს ერთ-ერთ მეგობართან, ქეთინოსთან, ნიკო ხიანიძესთან ათარბეგოვზე. აქა გვაქვს ბაზა. და მანამდე გოგი მელაპარაკა, რომ ახალ წელს რას აპირებ? მე ვუთხარი ესე მეთქი ბავშვებთან ნუ შევირბინო და ეს ვითამაშოთ საჩუქრები და ბოლოს ვარ მე ვუთხარი ქეთინოსთან მეთქი და ამოდი მეთქი. კაი მეცო მოვრჩებიო და ბოლოსა თქვენთან მოვალო. გოგი რამოდენიმეჯერ ნამყოფი ამ ხშირად არა, რამოდენიმეჯერ და ხო გახსოვს კი კაცო როგორ არ მახსოვსო და კაი. ნუ ეხლა სანამ ჩვენ ეს მოვიარეთ და მოვედით დაღლილები, დაქანცულები, ვის ახსოვს გოგი ან ქეიფი, არაფერი, იმიტომ რომ ეხლა სადაც არ შეხვალ ახალ წელს და ჩვენი მეგობრების ოჯახებში შევდივარ. და ესე მე და მაია აი ქანც გალეულებით ვხედვართ რა და მესმის მას შერდება და რა რა ჩუმად შორიდან. კიდე მას შერდება და რა და ნელ-ნელა ახლოვდება და იცი რა ბოლოს ამეშალა მე კი მაგრამ ეს ვინ არის მე ვუთხრა დაამთავროს მეთქი რა ფრაზა მაინც დაამთავროს მეთქი და ახლოს რომ მოვიდა და დამარტყა თავში ვაიმე გოგი მეძებს გვეძებს მეთქი რა და გავარდი გადავყავი თავი ფანჯარაში და გოგი ვყვირვა სადა ხარ გავსკდი ამდენი მრავალჟამიერი სიმღერით. აი ესე ვერ გვიპოვა რა და მიახლოებით ხო იცოდა სადაც უნდა ყოფილიყავ და ესე მრავალჟამიერით. ბევრი სახალისო ისტორია გაქვთ ხო? ტროლეიბუსშიც რაღაც მოხდა. და იმავე ღამეს ხდება, ეს სულ ყველაფერი გადამონია. და რა მოხდა მე? ნუ ნახა ხა გოგიც ნაქეფარი ნასვამი რაღაცა და უკვე დილის 8 საათია და გვეძინება ჩვეულებრივ. ნუ ვთქვი წავედით მეთქი რა გაგაცილებო და მე ვთქვი გოგი როგორ გამაცილებ მეთქი მე ნუცუბიძეზე და შენ მე ვთქვი რა იქით მიდიხარ ლეხა. არა უნდა გაგაცილო. ნუ წამოდიო რა შენ ნუ რიდი მიდიხარ მე ვთქვი 6 ნომერი ტროლეიბუსი ნუ და წავიდეთ ტროლეიბუსზე. ეხლა ისეთი ნასვამია რომ ვერ გავაგებინე. რომ არ მინდა ამ ტროლეიბუსში ნუ რა იძულებული გავხდით ამის და დავჯექი ტროლეიბუსში. ორ გაჩერებაზე რო დაიძინა გოგი ჩემ სახლამდე ნუ ვეცადე არა ვერ ჩაუდგი სულ. ვერ გავაღვიძე და ნუ რა უნდა მექნე ხო ავტობუსს თუ რა ხო ტროლეიბუსს ხო არ გამო ჩამოვედი. დატოვე? დავტოვე რა მექნა. დავტოვე ამოვედი მე თვითონაც იცი როგორ ვარ დაღლი დავწექი დავიძინე სადღაც 4-ზე 5-ზე გავიღვიძე და გავიღვიძე და ტელეფონიც რეკავს. რეკავს გოგი. რა იყო მე? რა მიქენი, რა გიქენი? 3 საათზე გამაღვიძე მძღოლმა, დილის 8 საათზე. 3 საათზე გამაღვიძე მძღოლმა, რომ სად ცხოვრობ რა, ნუ რამდენი საათი ეძინა ტროლეიბუსში? რამდენი? ნუ დილის 8 საათიდან 3 საათამდე. დღის 3 საათამდე? დღის 3 საათამდე, ეხლა რა არა. რა გემრიელად გამოიძინა. და რატო ვიყავი ტროლეიბუსში? მე ვთქვი არა, აი ეს. არც ახსოვდა ალბათ. არც ახსოვდა.